5 წუთს მომცემთ, გალაკტიონის რამოდენიმე ლექსს წავიკითხავ. მომისმენთ, გაუწმიდესობა. ამ ჩემს თმებში ვერცხლის ჩრდილებს სიბერის დრო ახსოვს, არ ვემდური სიკვმაწვილეს, ის ხომ კარგი მახსოვს. სინამდვილეს არ ვემდური არ ყოფილა თითქმის, არ ყოფილზე საყვედური არასოდეს სითქმის და არც შიში გაორების არ მიგრძონია მწარე. მე ხომ მთელი გზა ცხოვრების ასე გავატარე. ისეთნაირად გაქრა ეს შემოდგომა გარვის, რომ ერთი გაღიმებაც არ მოუწია არვის, მაგრამ 100 წლის შემდეგ შენ გამამართლებ. არა, მადლობელი ვარ მაინც, ჩემთვის ეს გრძნობაც კმარა. აბა, რას ვგავდით გუშინ? ან მე, ანუ შენ, ან ის, რისთვის გვწყოროდა ყველას გულში ჩაგება დანის ნამეტანია საით იქ შენ არავინ გელის, ნუ გეჩქარება ნახვა იმობედური ველის. დღე გაფიტრდა იაგუნდის, დგას ღრუბლების ჯგუფები, რაგინ დიდი გული გქონდეს, მაინც დაიღუპები. საშინელი მოსკდა წვიმა, როს მცხეთაში წავედი, სად აზიდა სერაფიმმა წირის ცა ვარსკვლავები. არ გადიღო წვიმამ გზამდე, ტალახებს ვერ დავზელდი და თავიდან ფეხებამდე მასხა ძლიერ დავსველდი. მე გავცივდი ავადა ვარ, ძლიერ, ძლიერ ავადა. ის მწარე დღე გსურს თუ არა, მოვა თავს თავადა. დღე გაფითრდა იაგუნდის, დგას ღრუბლების ჯგუფები, რაგინ დიდი გული გქონდეს, მაინც დაიღუპები. წინაპართაგან წავიდა ყველა, სხვა ხალხის ისმის აქ ჟრიაო. მომწყურდი ეხლა, ისე მომწყურდი, ვით უბინაოს ყოფნა ბინაში. ღმერთო, როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი, თითქოს შეუწყვეტი კუფრის ნაკადი აღარ გათენდება ღამეს საზიზღარი. რომელი საათია, რომელი საათია? ჯვარს ეცვი თუ გინდა. საშველი არ არის, არ არის, არ არის. არ ვიცი ეს გზა საითკენ მიდის და მაინც უნდა ამ გზებს გავუდგე. ტოტებს ქარისას გადახვა მარტი, ბაღში შეშლილივით კვდება თებერვალი. გახსოვს ტოტი ქარისა, აქანებდა მთვარესა, მიქრის დალალ გადაყრილი. დოვინ დოვენ დოვლი ფრთები, ფრთები გინდა, კიდევ ფრთები გვინდა. ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები, ცხენთა შეჯიბრებაზე ისევ ლურჯა ცხენები, როგორც ნისლის ნამქერი, ჩამავალ მზით ნაფერი. ელვარებდა ნაპირი, სამუდამო მხარეში არ ჩანდა შენაპირი. ვერ ვნახე ვერაფერი, სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარეა ზინავთ. ბნელ ხვეულებში გამოუცნობ ქიმერებს, როგორც ზღვის ხეტიალი, როგორც ბედის ტრიალი, ჭკარი გვირგვინვა გრიალით. კრიან ლურჯა ცხენები წინ. მე ეტლევ. ეგ ცხენები გაათანე. გაათანე? მსურს რომ ერთხელ კიდევ ვნახო გაზაფხულის მთელი წვანე წამიყვანე გარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდნენ როგორც მწყდებოდა გული და მე ავტირდი ვით მეფე ლირი ყველასთან მიტოვე. მიწოვა შეგაწილებთ.